ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 96 ქართული ხელნაწერის UNESCO-ს რეესტრში მსოფლიოს მეხსიერება შეტანის შესახებ პრესკონფერენცია გაიმართა. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა და ბოდლეს ბიბლიოთეკის თანამშრომლობით 2012 წელს ვეფხისტყაოსნის ხელნაწერი კოლექციის ერთობლივი ქართულ-ბრიტანული ნომინაცია UNESCO-ს რეესტრს წარედგინა. რის შემდეგაც განაცხადმა წარმატებით გაიარა ყველა ეტაპი და ვეფხისტყაოსნის უძველესი კოლექცია მსოფლიო დოკუმენტური მემკვიდრეობის ნუსხაში შევიდა. პრესკონფერენციას განათლებული და მეცნიერების მინისტრის მოადგილე დავით ზურაბიშვილი, კულტურის სამინისტროს წარმომადგენელი, ბრიტანეთის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი დუგ მაკმილანი და საქართველოსი UNESCO-ს ოფიციალური წარმომადგენელი დაესწრნენ. Martalia Sarajeva, so to what is a typical Zeglebs of Ritzaris, Tazrebi Daravats, architecture Zegleb, and some girl to have Arana Club Dishelo on sexual culturis, where Christos collects, Nobel Chetanelia, UNESCO, as a good Nushashi, Sartashus, Daria Rebuliravats, Rebulevata, some I have said historias, Kamian, some Rebus Historia, that's Shekunis, I have said it is documentaries, Rats Mushada, Yas, where Christos is collected, hidden, I have Sapatiwatks, because I quote, seriously, Arbateva. Armato am institutis, as Muamzada, I assembly Aramed, Sago Telkatul Kulturis. A 20 Cesaris Mureshim Trovar, the Sats, so on the Metrisim, Gartats Nobili, Rom Uque, Mure. Ქართული განაცხადი იქნა დარეგისტრირებული, ეს არის ვეფხისტყაოსნის ხელნაწერები. Ჩვენ მოამზადეთ ოქსფორდის უნივერსიტეტის ბოდლეს ბიბლიოთეკასთან ერთად ეს განაცხადი. დაახლოებით 100-მდე ვეფხისტყაოსნის ხელნაწერი შევიდა ამ ნუსხაში, მათგან ორი არის დაცული ბრიტანეთში, უორდროპების კოლექციაში. Ფიქრობ, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ისტორიაში. Და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისთვის არის დიდი პატივი, ვინაიდან მისი ორი კოლექცია არის უკვე შესული ამ ნუსხაში, რომელსაც მსოფლიო მეხსიერებას უწოდებენ.